ქალის როლი უმნიშვნელოვანესია, რადგან ლიდერობის უნარი კი მამაკაცებს მეტად აქვთ, მაგრამ ქალის პრობლემების გადაჭრა და მოგვარება უფრო მეტად შეგვიძლია, ესე ვთქვი. საქართველოს მოსახლეობის 52% ქალია და აქედან ვთვლი, რომ ქალმებმა უფრო აქტიურად უნდა იყოს ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში. აი ჩვენთან, ჩვენს მუნიციპალიტეტში როგორც უყურებ ხალხ, მეც მრავალშვილიან დედა ვარ. არანაირი ის არ აქვს ხელშეწყობა არც მრავალშვილიან დედებს, არც სოციალურ დაუცველებს.